ჭიათურისა და საჩხერის საჯარო სკოლების მანდატურებმა ღარების დღესასწაული ჭიათურის მეთორმეტე საჯარო სკოლის მოსწავლეებს მიულოცეს. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე 37 ბავშვს მანდატურებმა საჩუქრები გადასცეს. ჩვენი აქ ამოსვლის მიზეზი იყო, რომ ერთი მხიარული ლამაზი დღე გვაჩქვებინა ამ ბავშვებისთვის და ძალიან მოხარულები ვართ, რომ მათაც გაეხარდათ. ზოგ შეეშინდა ფორმიანი ხალხისაკენ, რომ ეხა მიხსნენ, რომ არ არიან ისეთები, როგორსაც ელოდნენ და ძალიან გაუხარდათ მათაც ჩვენი აქ ამოსვლა. ინიციატივა პირადად ჩემი იყო, რაც ჩემ თანამშრომლებს ძალიან მოეწონათ და ძალიან მოკლე ხანში მოვახერხეთ ამისი გაკეთება. ესენი არიან საზოგადოების წევრები, რომელსაც ნამდვილად ჭირდება ჩვენი გვერდში დგომა. ძალიან დადებითი ემოციებით დატვირთულები მივდივართ. მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენს ხელმძღვანელობას, ჩვენს კოორდინატორს ქალბატონ ნანა აბესაძეს, რომელმაც საფუძველი ჩაუყარა ამ ჩვენს ტრადიციას. მომავალშიც აუცილებლად ამოვალთ და ხვებსაც მოუწოდებ, რომ შეიტანონ წვლილი ასეთი ბავშვების ცხოვრებაში. მანდატურებმა ასევე დაბადების დღე 12 საჯარო სკოლის მოსწავლეს სულხან ცეცხლაძეს მიულოცეს და მასთან ერთად სადღესასწაულო ტორტი გაჭრეს. მთელ საქართველოს მინდა მიულოცო ხარების წინვალი დღესასწაული, თქვენ ტელევიზიასაც მინდა მიულოცო ეს დღესასწაული და ჩემი აზრით ამ ესეთ სკოლებს და ესეთ ძროხებობა მოკლებულ ბავშვებს ჭირდებათ უფრო მეტი და უფრო დიდი თანამდგომა და მე მინდა მოუწოდო ნებისმიერ ადამიანს თითოეულ ამ ქვეყნის თითოეულ წევრს, რომ უფრო მეტი გულისხმიერება, უფრო მეტი თანადგომა და უფრო მეტი ზრუნველობა გამოიჩინოთ ამ ბავშვების მიმართ. ამომდენ მანდატურები დღევანდელ დღესთან დაკავშირებით ხარების ლამაზი დღესასწაული მიულოცეს ბავშვებს, ამ სკოლის აღსასრულებს მიულოცეს ერთ-ერთ აღსასრულს დაბადების დღე და მათთან ერთად გაატარეს გარკვეული დრო, მოეფერენ ამ ბავშვებს და გააჩუქეს ძალიან დიდი სიხარული. თქვენ ხედავთ აი გახარებულ ბავშვს. მანდატურებმა სასწავლო დაწესებულებაც დაათვალიერეს. ისინი ასეთი საქველმოქმედო აქციების გაგრძელებას მომავალშიც გეგმავენ.